ჩემი ბავშვების ოცნება ავისრულე. ამერიკის ვიზა ავიღე. აი ძაღლერულობდი, ეხლა მოდივარ საელჩოდან. წინა პარასკევს. აი ბავშვებიდან მინდოდა ნიუ-იორკში განსაკუთრებით ჩობას მინდოდა, განსაკუთრებით ახალ წელს მინდოდა, ეხლა კი ვერ ვასწრებ ახალ წელს. თებერვალში მინდა ნიუ-იორკის Fashion Week-ზე დავესწრო და ესე იგი პარასკევს განაცხადი შევავსეთ, გადავიხადე ყველაფერი, ძალიან მაგარი სააგენტოს დავუკავშირდი, ჩემი ფანჯარა ესე იგი გამოინახა პარასკევს და მივედი, ძალიან დიდი რიგი იყო, და რაც დამარიგეს და როგორც მე მირჩიეს, ის იყო აუცილებელია კონკრეტული, ანუ ყველაფერი სიმართლე უნდა ვილაპარაკოთ, რა თქმა უნდა, გადაზრდილი არაფერი არ უნდა ვილაპარაკოთ. აი, რა ვიცი, აი, ამდენი დღით ვფიქრობ დაახლოებით ესე არა, კონკრეტული პასუხები უნდა მითხრათ, უთხრათ, თვითდაჯერებულობა უნდა გქონდეთ. შემდგომ შემთხვევაში არაფერი არ უკითხიათ ისეთი. მხოლოდ კომპანიაზე მკითხეს, მქონებაზე მკითხეს, რატომ მივდიოდი და მე ვუთხარი რომ მოგზაურობა ხო მინდა და დათვალიერება, მაგრამ როგორც თამოსკინი თქო, ანუ Fashion Week-ზე მინდა დავესწრო თქო რა, მოდის კვირაულზე თქო და განვავრცე, ანუ მარტო არ ვიტყვი რა, აი ყველა ამას ეუბნება ტურისტულად, მოგზაურობა მინდა ვნახო და აი უნდა იყოს დაჯერებულობა უნდა გქონდეს, უნდა გქონდეთ ის რომ რაღაცა სწავლობთ საქართველოში, შუასაც არ უკითხეთ, ოჯახსაც არ არაფერზე არ უკითხიათ. აი წუთ ნახევარიც არ გაგრძელებულა ჩვენი საუბარი და პასპორტი დაიტოვეს. მე მართლა მინდა თებერვლის მოდის კვირაულზე დავესწრო, ნიუ-იორკის მოდის კვირაულზე დავესწრო და ძალიან ბედნიერი ვარ. ძალიან არ ვიცი. და გნახავთ აუცილებლად ემიგრანტებო. ძალიან ბედნიერი. ძალიან ნერვიულობ პირველ რიგში, მაგრამ უნდა გითხრათ. ესე იგი, თან არ ვიცი, როგორი რეაქცია გექნებათ. მართლა არ ვიცი, მაგრამ უნდა გითხრათ. ამ პროდუქტზე მუშაობა დავიწყეთ, რასაც ახლა უნდა ვილაპარაკო. ივლისში. და ძალიან მინდოდა რომ ახალ წელს მოსწრებულიყო. ეს რასაც მე საუბრობ, როგორი ბრენდის კომპანიებს შემიძლია იცი შეედაროს სოფლიო პრემიუმ ხარისხის ბრენდებს. ამას უბრალოდ თქვენც ნახავთ, ანუ მე რო არ ვაქო და არ ვადიდო, თქვენ თვითონაც ნახავთ, რას გულისხმობ, თუ რა თქმა უნდა ჩავშვებ გაყიდვაში. ძალიან მინდოდა რომ ეს პროდუქტი ყოფილიყო ახალ წელს, იმიტომ რომ გავაკეთე ლიმიტირებული გამოშვება საახალწლო შეფუთვის და დღეს გამომიგზავნეს ქარხანამ დასრულებული ვიდეოები გამომიგზავნეს, დასრულებული ვარიანტი ხვალ მოფრინავს, თან დავაჩქარებინე გადამზიდი, იცით, მოფრინავს ხოლმე, რომ ჩამოესწროს, იმიტომ რომ ჩემი საყვარელი ქალბატონებისთვის, თამოსკენის მოხმარებლებისთვის და ვინც არ ხართ მომხარებელი, ყველასთვის მინდოდა რომ გამეხარებინეთ, ძალიან მინდოდა რომ ახალი წლისთვის მინდოდა ეს და ეხლა ვარ ცუდ მდგომარეობაში. ოღონდ გეტყვით ერთ რაღაცას. მე ეს ყველაფერი ოქტომბერში დავჯავშნე რესტორანი, რა თქმა უნდა, არ ისე უნდა გამეკეთებინა, რომ იმსახურებს ეს ასე დახვედრას და შემოსვლას საქართველოში. ისეთი ხარისხი და ისეთი სასწაული რაღაც არის. განსხვავებულია, ძალიან ბევრია ეგ სოფლიოს ბაზარზე, მაგრამ განსხვავდება ბევრი რაღაცით. ყველაფერი გავაუქმე, რა თქმა უნდა, რესტორანში ბეს მინდა გიბრუნებს, ხო, მართალი ვარ. ჯავშნები ყველაფერი არაუშავს დანაკლისია არაუშავს. ყველაფერი გავაუქმე, მაგრამ ეხლა მითხარით თქვენ. კი ეს რაღაც იმების გარეშე წარდგომების გარეშე და ყველაფრის გარეშე ჩაუშვა თუ არა საახალწლოდ გაყიდვაში. მე თქვენ ძალიან მიყვარხართ. მე ეს ქვეყანა ძალიან მიყვარს, არც რუსეთისკენ არა ვარ, კი მიწერენ ხოლმე ვიღაცები რომ რაღაცებს, მაგრამ არ ვიცი რა ვქნა. იცი როგორც ვდგომარებ, ნერვიულობ. ძალიან ვიბრძოდი რომ ყოფილიყო ახალ წელს. მე ხო არ ვიცოდი ეგეთი სიტუაცია თუ იქნებოდა ივლისში და ოქტომბერში. მორჩა მოფრინავს ხვალე. მითხარით, მირჩიეთ რა ვქნა.
არ მინდა რომ არასწორი გავაკეთო, არაფერს აღარ ვცდებ. არ მინდა ვინმე გავაღიზიანო, წერენ ხოლმე ცუდ რაღაცებს. არ მინდა ვიღაცა შევზისყდე და ძალიან ვიცი გულნერვიულობ.